ლოცვის შესახებ. ყოველი ჩვენთაგანისთვის, ყოველი ქრისტიანისთვის, რომ ლოცვა არის უპირველესი იარაღი, საჭურველი, ბოროტ სულთან ბრძოლაში, ეს საყოველთაოდ ცნობილია. ყოველმა ჩვენთაგანმა ვიცით და ამაში განსაკუთრებით მაშინ ვწმუნდებით, როდესაც გვაქვს განსაცდელი, როცა ლოცვა გულიდან გამოდის, მთელი გონება მიმართულია ლოცვისაკენ, ვედრებისაკენ ღმრთის მიმართ. და შეწევნაც აშკარაა ასეთ შემთხვევებში. ჩვენ თვითონ გვზნობთ სიძლიერეს მაშინ ლოცვისას და ღმერთის შეწევნას. ხოლო როცა ლოცვა არის მოულეობის მოხდის მიზნით შესრულებული, მხოლოდ იმიტომ, რომ ჟამი არის ლოცვისა და ამ დროს უნდა დავდგეთ და ვილოცოთ და ჩვენ თვითონ არ გვესმის ამ დროს რას ულოცულობთ, ვის ვთხოვთ, რას ვთხოვთ, ბუნებრივია რომ ასეთ ლოცვას არანაირი ძალა არ გააჩნია. თუმცა წმინდა ომები ამბობენ, რომ ასეთ შემთხვევაშიც მაინც მნიშვნელობა ლოცვას აქვს იმ თვალსაზრისით, რომ თქვენ თუ არ გესმით, რას ლოცულობთ, ეშმაკს ესმის და თქვენგან გარგვისვა. მაგრამ რა თქმა უნდა უპირატესი და უმთავრესი არის ყურადღებიანი, გულისხმიერი ლოცვა. დაებრივი იოანე ოქროპირი ლოცვის შესახებ. როდესაც ვინმეს ვეუბნები, შესთხოვე ღმერთს, ევედრე მას, შეურდი ლოცვით, პასუხობს, ვთხოვე ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, 10ჯერ, 20ჯერ და ჯერაც არაფერი შემსრულებია. მაინც ნუ შეწყვეტ ვედრებას მაო, სანამ არ მიიღებ სასურველს. მერე კი შეჭრდი, ან უმჯობესია არც მაშინ შეწყვიტო ლოცვა. თუ არ მიგიღია ევედრე რომ მიიღო, თუ უკვე მიიღე, ამისათვის სამადლობელი აღავლინე. მრავალი შედის ეკლესიაში, წარმოთქვამს ლოცვის ათასობით მუხლს და გადის ისე, რომ არც იცის მათი შინაარსი. მათი ბაგეები მოძრაობენ, სმენა კი ხროა. შენ თავად არ ისმენ საკუთარ ლოცვას, მაშ როგორ გინდა, რომ ღმერთმა შეისმინოს იგი. ამბობ, რომ მუხლი მოიდრიკე, მაგრამ იმ დროს შენი გონება გარეთ დაქროდა. შენი ბაგეები ლოცვას წარმოთქვამდნენ, გონება კი ითვლიდა შემოსავალს. ფიქრობდა გარიგებებზე, დადებულ პირობებზე, მინდვრებზე, მამულსა და მეგობართა საზოგადოებაზე. ეშმაკი გაბოროტებულია. მან იცის, რომ ლოცვისაც დიდ წარმატებებს ვაღწევ. ამიტომაც ამ დროს გვესხმის თავს. ხშირად როცა საწოლში ვნებივრობთ, არაფერზე ვფიქრობთ, ხოლო როდესაც სალოცავად შევდივართ, გვიჩნდება ათასობით გულის სიტყვა და ეს იმიტომ, რომ იქიდან სარგებლის გარეშე დავრჩეთ. ამრიგად საყვარელო მიხბაძე ქანანელ დედაკაცს, რადგან იცი, რაც ლოცვის დროს შეიძლება მოხდეს. მართალია მამაკაცი ხარ, მაგრამ მიემსგავსე დედაკაცს, უცხოტომელს, სუსს, განგდებულსა და შეურაცხყოფილს. არ ყავს ეშმაკეული ასული, მაგრამ ცოდვილი სული ხომ გაქვს. რა თქვა ქანანელმა დედაკაცმა, შემიწყალე მე, რამე თუ ასული ჩემი ბოროტად ეშმაკეულ არს. შენც ასე აღმოთქვი, შემიწყალე მე, რამე თუ სული ბოროტად ეშმაკეულ არს. ცოდვა უდიდესი ავსულია. ეშმაკეული თანაგრძნობას იწვევს, ხოლო ცოდვილი სიძულვილს. ერთი შენდობას იმსახურებს, მეორე კი თავს ვერაფრით გაიმართებს. მოკლედ, ითქმის შემიწყალე მე, მაგრამ ამ სიტყვებმა კაცთმოყვარეობის ზღვა ჰპოვა, რადგან სადაცაა წყალობა, იქ ყველა სხვა სიკეთეც არის. შემიწყალე მე, ასე იღაღადე მაშინაც კი, როცა ეკლესიის გარეთ ხარ. თქვი გონებით, თუნდაც ბაგენი შენი არ იზრობდნენ და ღმერთს ესმის მათიც, ვინც მდუმარებს. ამისთვის საჭირო არა ადგილი სალოცავად, არამედ სულიერი განწყობა უწინარეს ყოვლისა. იერემია ბინძურ ორმოში იყო, მაგრამ ღმერთი მოიზიდა. ლომის ბუნაგში მოხვედრილმა დანიელმა ღვთის კეთილ განწყობა მოიპოვა. სახუმელში მყოფმა სამმა ყრმამ ღმერთი განადიდა და ამით მობიერხო იგი. ავაზაკი ჯვარზე მიმსჭვალულმაც კი არ დააფკოლა და 60 კარი გაიხსნა. ღმერთი სანაგვეზე მჯდომ იობს წყალობდა, ვეშაპის მუცელში მყოფ იონას უსმენდა.
იქნები საბანელში ილოცე, მიუყვები გზას თუ ისვენებ სარეცელზე, სადაც უნდა იყო ილოცე. შენ ტაძარი ხარ ღმრთისა, ნუ ეძებ ადგილს სალოცავად. ხოლო სულიერი განწყობა გჭირდება, საძჯულის წინაშეც რომ მიდგე, მაინც ილოცე. ოდესღაც მოსეს უკან ეგვიპტელები მისდევდნენ, წინ ზღვა გადაეღობა, მათ შუაში მოქცეულისათვის ძალზე ძნელი იყო ლოცვა, მაგრამ მას ამასთანავე ძალაც დიდი ჰქონდა. მოსეს ეგვიპტელები მოსდევდნენ, წინ ზღვა გადაშლიდა. მას კი უნდა ელოცა, თუმცა არაფერი უთქვამს, მაგრამ ღმერთმა მაინც მიმართა, რას ახმოვ ჩემ დამომართ. მოსეს ბაგენი დუმდნენ სამაგიეროდ გონება მოუხმობდა. შენც ასე მოიქეცი საყვარელო, როდესაც დგახარ მრისხანი, დაუნდობელი მსაჯულის, ან სხვა ხელისუფალთა წინაშე, რომლებიც უსაშინლესი სასჯელით გემუქრებიან, იგივე ჰქმენ, ღმერთს ევედრე. თუ დაშენი ლოცვის დროს მღელვარება ჩაცხრება. საჯული შენს წინააღმდეგ განეწყო, ღმერთს მიმართე. მართველი თავს გესხმის, უფალს მოუხმე. ღმერთი ადამიანი ხომ არ არის, რომ სადმე მოძებნო, ის მუდამ ახლოს არს. თუ დააპირებ ადამიანს რაიმე სთხოვ, ჯერ იკითხე, რას აკეთებს, ხომ არ ზინავს ან საქმიანობს, მსახურის პასუხს გაგცემს. ღმერთთან ეს არ გჭირდება. საიდანაც უნდა მოუხმო, იგი მოგისმენს. მას შენგან ვერ განაშორებს ვერც საქმე, ვერც შუამავალი და ვერც მსახური. თქვი, შემიწყალე მე და მყისვე შეიგრძნობ ღმრთის მუნმყოფობას. წინამსწარმეტყველი ამბობს, ხმა ხო და გრქვას, აჰა მე ვარ. ეს სახიერებით ახსავს ეს სიტყვა, უფალი არ ელის ლოცვის დასრულებას. შენ უკვე მანამდე იღებ საბოძვალს. შემიწყალე მე, მოგიწოდებთ მივბაძოთ ქანანელ დედაკაცს. შემიწყალე მე უფალო, რამე თუ ასული ჩემი ბოროტად ეშმაკეულ არს. ეუბნებოდა იგი უფალს. მან კი უპასუხა, ხოი დედაკაცო, დიდარ სარწმუნოება ეგე შენი, გეყავ შენ ვითარცა გნებავს და განიკურნა ასული იგი მისი მიერ ჟამიდგან. და ეს მოხდა არა მაშინ, როცა დედამისი დაბრუნდა სახლში, არამედ მანამდე. ქანანელი დედაკაცი ელოდა, რომ თავის ასულს ეშმაკეულს ნახავდა, ის კი ჯანმრთელი, განკურნებული გახდა. მადლობა შევწიროთ ამ ყოველივესათვის ღმერთს, რომელსაც ჩვენის დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღმერთმა დაგლოცოთ და